ხო დედა. კი დედა კარგად ვარ. კი არ მცალია რა. კაი დაგირეკო რამე. Sorry, სოცხალი ხარ და კარგად ხარ. გული გამისხდა და დამეიღე. ბოდიში რა არ მინდა რომ შემიშინებინე. ვერ მოვთმენ საღამო. არ მინდა რა შესავლები რა ხდება მითხარი. მოდი. დაჭი. ცოტას მაშინების. მოკლედ გახსოვს დილით რა სუსტად ვიყავი. რაღაც სონი რომ შემოვნებდა. მოკლედ ამ ბოლო დროს ხშირად არ მსიამოვნებს რაღაც უნები. მერე? ხშირად ვარ სუსტად. გულიც ხშირად მერე ვახალმე. მოიცა. კი. ანუ? ხო, სულად ვარ. ექიმთან ვიყავი, ახლა გადავიღე, ნამდვილად ვერ სულად ვარ. მე და შე? კი. ამდენი ხნის მე. არ არსებობს. ძალიან მიყვარს. რა რაღაცა გინდა ხო? უცნაური გინდა. არ მინდა არაფერი, კარგად ვარ. გიორგი, კარგად ვარ. სუნებია, სუსტად ვარო. ეკოზე უჩემოთ როგორ ზახვიდე. ხო, მაგრამ გახსოვს რამდენჯერ ყოფილვართ ეხოზე ერთად. აღარ მინდოდა კიდევ ერთი იმედგაცრუება. ძალიან მაგარი გოგო ხარ რა. ეს სუნა მომასხე ხო არ გადავაგდებ. ახლავე გადავაგდებ. არა, კარგად ვარ. ანუ კარგია მომწონს. კარგი. მომესმინე. ესა. დამში. კიდე გამისეირნოთ. სეირნობა ხო კაი ასაკროს. არა, ხო არ მინდა მე გავისეირნოთ. კარგი. ჩემი ფიტნეს გოგოებს უნდა შევხვდა, უნდა წავიდეთ და ცოტა გავისეირნოთ. ალბათ ვეღარული ვარ ჟისე. არ შეიძლება დატვირთვა და ექიმად სულ არის კარგიო, სულაზე შევა. ხვალვე მოგიტან აბონემენტ. საგინდა სიარული მითხარი. მე თვითონ ნახავ აუზებს და მე თვითონ ვიყინე. ყველაფერი კარგად არის და ავად არ ვარ. შია. არა, რა შეა, საერთოდ აღარაფერი აღარ მახსოვს რა. უბრალოდ ვარ ბედნიერი. მე უბრალოდ მაშინ ცოტა ხანი წავიღო და წამოვწევი, კაი? მედი. მე დავრეკავ და მოვალ. მაგარი ადგილია. პირველად არ. შენ სამზარეულო უნდა ნახო. გემრიელესია ყველა. მერცხლა. მოგდა არ მითხარო დიეტაზე ვარ. შენი აზრით ჭირდება? არა, უბრალოდ აი გოგოებს ხო გიყვართ ხოლმე რა, აი დიეტაზე ვარ და ეგეთი რაღაცეები. ესე იგი ბევრ გოგოსთან ერთად ადიხარ რესტორანში. არა, არც ისე რა. აი ხო. პატიო. იცი რა მაინტერესებს? ასპარეზს გადაგეძახიან. რა ვიცი. აი, თუ არ გინდა რომ ჩემთან გულახდილი იყო. კაი გეტყვი მაშინ რა. მოკლედ ბავშვობაში მთვარეული ვიყავი რა. მოდა ერთ დღესაც ჩემ მეგობართან დავრჩი. და იქაც ესე მძინარი აუდექი და სამზარეულოში გავსულ. და ჩემ მეგობარს გაეღვიძა და ძალიან შეეშინდა რა. მოჩვენება მეგონეო. თან ზუსტად მაგ პერიოდში იყო ძალიან პოპულარული მოჩვენება კასპერი და ესე შემერქვა კასპერა რა. ვაუ. ძალიან საყვარელი ისტორია. მართლა? არ შევკეთეთ? მოიფიქრე რამე? არა, მოდი შენ არჩი. გენდა. მიყვარს რაცა ჩემოგივრეთ მამაკაციც. ერთი წუთი თუ შეიძლება. დიახ, შევარჩიეთ. ესე იგი, თქვენი საფირმო სალათი, მეგრული ხაჭაპური, ელარჯის ბურთულები
და მოდი იყოს ხარჩვაც რა. პარალელობით რა სწავლობ? მე წყალი. მოიცა ღვინო არ დავლიოთ? და რა დამეთრა? არა რა. აი ერჭიქას დავლო. ერთი ბოთლი თქვენი საუკეთესო წითელი ღვინო მოგვიტანე. მადლობა. ტიპიური ბიზნესმენის ჩვევები გვაქვს. ო, რა ვიცი. მიყვარს ყველაფერი მაღალი ხარისხის. რა მითხარი რის ბიზნესი მაქვსა? ავეჯის საკმაოდ მოზრდილი კომპანია. მოზრდილი კი არა, სწორედ შეიძლება ითქვას, რომ დიდი. ვაუ. ანუ ავეჯი სამზადოდ. და სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპის ბევრ ქვეყანაში ვოპერირებთ. აი. მაშინ მოდი თქვენ საქმიანობას გავუმარჯოს. არა. გეტყვი ხარ, რასაც უნდა გაუმარჯოს. მადლობა. მოდი გაუმარჯოს ჩვენს ქვეყანაში. ყველაზე ლამაზი მანდილოსანის გაცნობის დღეს. მარტო ჩვენ ქვეყანაში? არა. თელ პლანეტაზე. ეგ უკვე სხვა საქმეა. კენდარები ჩაერთეთ ხო? ჯანდაბა რა, რა მაინც დღეს. ახდება, გამაგებინე, ცოცხალი, არ გადავირი, ესეთი ხმა გქონდა. მარიამ თავს მოვიკლა. აი რა მოხდა, მითხარი და მე გადაწყვეტა ეგ. აი. და ჩემი ბრალი მართლა არ არის რა. აი მე რა დაემართა? ვიცი. მოდი აბა გადავტვირთოთ. კაი ერთი, აშერ გადავტვირთე უკვე აზრი არ აქვს. მუშაობის დროს გაგეთიშა? არა, გამორთვით საერთოდ არ გამართულა, უბრალოდ რაღაცნაირი ხმა გქონდა. ეგრევე უნდა გამოგერთ. რა ვიცი მე. ძალიან ცოტა მქონდა დარჩენილი და ვიფიქრე ბოლომდე მორჩები თქო. თან მე ხმაც აღარ ქონდა ის რაღაცნაირი. მეტა ხო არ გადახურდა. არა მგონია. და ხანია გამართულია და მაშინ ხონდა გაგრილებულიყო. მე კი რამე თუ არ დაიწვა შიგნით კი. გაჩვენდი ახლა მარიამ თორე თავსა მოვიკლა. მე გავჩუნდები ეგ თუ გიშველის. არ ვიცი რა მიშველის. არა რუსოს ვერ გადაურჩები რა. ჯანდაბა რა. იდიოტი ვარ. გამორთე რა. ხმა გამორთე. ოშენ იცინე ახლა. ახ. არა, მე კი ვარ იმითი ბედნიერი, რომ ამისთანა გოგოები მათ გახართ თავზე. მაგრამ საქმეს ვერ ვაკეთებ. გაიცინე. უკაცრავ. არა, საბოდიშეთ არ მithქოს, უბრალოდ დაბრძანდით და დამშვიდით თქო. გადავრჩით. ძრავა არ არის გადამწვარი. ვაიმე ბატონო რამას რა კარგია? რას ნიშნავს ეგ? გადარჩენას, თამთა გადარჩენას. ანუ აპარატი მუშაობს ხა? მუშაობს არა. და ხო შეიძლება რომ იმპულსების დამთავრებულიყო. არა მგონია. აი აქ არ მოდის. აი აქედან მოდის, აქ კი არა. არ ვიცი რატო დაემართა, იგითი რამე არასოდეს უქნია. შეიძლება გადახურდა. და ეშველება რამე? შენ ფული თქვი თორე, ამის გამოცვლას არაფერი არ უნდა. თანაც მე ვიცი, ესეთი თერმოსტატი ვისა აქვს. ძალიან ძვირი ჯდება? ეხლა ამ ეტაპზე არ ვიცი, მაგრამ შარშან რომ დამჭირდა ვიყიდე. და გადავიხადე სადღაც 800 ლარამდე. 800? რამბავია 800? აბა სხვანაირად როგორ გინდა? არა. ამის გარეშე ეს აპარატი გადასაგდებია. თუმცა თქვენ როგორ ციტყვით? აი, რუსოს დაელაპარაკეთ. და თუ გადაწყვიტავს, ჩემი ანგარიშის ნომერი აქვს და ჩამირიცხავს თუ არა? არა, არ გვინდა რუსა. ისედაც მილიონი პრობლემა აქვს, მე გადავიხდი. ბატონო, მაგრამ რატო? ამისთან ახარჯებს ყოველთვის ყველგან სალონი იხდის ხოლმე. ჩვენთანაც ასეა, უბრალოდ ახლა არ მინდა რომ რუსამ გაიგოს ეს. მქონდეს ხომ თქვენი იმედი. რა თქმა უნდა, ჩემგან არ გავა. დიდი მადლობა. კაიჩი რატომ გადაიხადა? 400 ლარი მარტო გადმოგებიც. აი, არა, დანარჩენს მე რამე სიმართლეც. მოკლედ ასე მოვილაპარაკოთ. საღამოს თუ ჩამერიცხება, დილით წავალ, ვიყიდი
და ეგრევე მოვალ და გამოგიცვლით. ძალიან კარგი. გადასარევია. ხო, დილით რა დროს მოდიხართ ხოლმე? ვაიმე, რომელზეც თქვენ მეტყვით, იმ დროს მოვალ მე. მაშინ რო წამოვდა გირეკავთ. კი ბატონო. აბა, კარგად გოგოებო. ძალიან დიდი მადლობა. მარიამ, რამდენი მადლობა არ უნდა გადაგიხადო. ცოტა იქნება, მაგრამ მაინც მეთქი. მადლობა. 4 საკმარისი. არა, თქვენც მადლობა. უღმესი მადლობა. რა ქნა დაიძინა? დამაგდო ხუნდრა. გასოს პატარა რო იყო და ის სადმე წასვლას რო ვაფიქრე. არასდროს რო არ იძინებდა, ხო? აი ზუსტად ეგ არის ეხლაც რა. აი ოღონდ არ დაეძინა. აი ყველაფერი მომიყვა, აი არ გაუჩერებია გეუბნები. კაი რა. რაო და აი მთელი კლასის ამბები ვიცი, ვის ვინ უყვარს, ვინსთან დადის ინტრიგები რა. გეხვეწები მომიყევი რა. არა, მე კაკაბაძის საიდუმლოს ვერ გავცემ. ეგ არ მინდა. თვითონ მოწონს ვინმე? არა, ჩემი ღირსი იქ არავინ არ არის. აი მე რა საყვარელია გიშდები. თქვენ აქეთ მომიყევი. გერმანიაში გვირჩიეს წასვლა. ჯერ ველოდებით პასუხს. იმათ თანხმობას ველოდებით, ანუ? არა, იმათი თანხმობა ფაქტობრივად გვაქვს. ანალიზების პასუხს ველოდებით. აი გუში რო გაიკეთა იმისას. მე რა უკვე გვეტყვიან რომ ჩავიდეთ. მანიშნია და შენ შეიძლება ყოლავს. არა მარტო გავყვე. შემეძლება რომ კონსულტაციებზე და პროცედურებზეც დედასთან ერთად ვიყო. აი ძალიან მაგარია, მარიამ. ხო. ოღონდ ახლა სხვა პრობლემა მაქვს. თქვენზე მეფიქრება რა, მარტო რო გტოვებთ. თან არც ვიცი რამდენი ხნით. აი ხა ნუ ეგ სერიოზული პრობლემაა თან შევთვის. თორე აბა ელენეს რო ეხა მამიკო ცივნიავს არ მიაკარებს ეგ ჩემზე კარგად იცი მე მგონი ხო? არა ეგ ვიცი, მაგრამ ხმალე თუ არ ჩამოვალთ, გავგიჟდები ისე მომენატრებით. სადმე ხარ? რატომ უნდა მოგვენატრა? მა. დედა ის გერმანიაში. და მე მარტო სტოვებ. არა დე, რა მარტო. მამიკო აქ არ არის? თან მეც არ ამგონია დიდი ხნით მომიწიოს წასვლა. რამდენი დღე? ეგ ჯერ არ ვიცი და რო ჩავალთ და ექიმს დაველაპარაკებით, მაგას მერე გავიგებთ. ბებოს რატომ დაიქებთან? ცუდად არის? არა, მა, ეხა ცუდად არ არის, მაგრამ აი მე რო არ გახდეს ცუდად, აი მაგით უნდა ექიმ. ანუ წახვოთ, წამლებს დაუნეშავენ და ჩამოხოთ, ხო? ხო, ჩემო ჭკვი ხარ ხო. ეგ ხომ მალე იქნება. ჩახვოთ და ჩამოხოთ. ხო, მეც იმედი მაქვს რომ მალე იქნება. და შენ ხო დაუჯერებ მამიკოს. თუ თვითონაც დამჭირ. ნუ ეხა მე უკვე მივეცი მა პირობა. შეიძლება დღეს თქვენ თორე დავწე. კი, აბა რა, მოდი, ჩემი გოგო. The first time I met her, I was in better shape. კერეს. გახში ხარ? ვა, ვისი ხმა მესმის? მოხვედი? შეიძლება? რა გინდა, კიდე უნდა წამაყარო? არა, პირიქით. მოიცავ? უნდა მეფერო? მოდი დაჭიქი, ყავს გაიგეთ. ბუდიში უნდა რომ მოგიხარ. რა ბუდიში? კაი, დაიკიდე რა, შენ კუნჩი ყავი დაგრუზული. რაღაც უნდა გითხრა მომის. დაიკიდე. დაიკიდე. მოდი. მიჯი. ძალიან მეურვება. არა. შეხვიც მე რომ ხედავ იბნევი ხოლმე. ეს მიშა. შემეშინა გიორგის რამე არ გაიგო და ვიფიქრე რომ იქნებ ჯობდა რომ დავშორებულიყავით, მაგრამ არ ვიცი. მაგრამ მე მივხვდი რომ უჩემოთ ვერ გაძლევდი და მოგენატრებოდი და ამიტომ მოხვედი. ესეც ვიცოდი. რა იცოდე? ნუ რა ვიცი, ვიცოდი ზოგადად რომ მოხვიდოდი რა და მოხვედი რა. ვიცოდი ეს. და რო არ მოსულიყავი რა ისწავლე? მაღაზია კი არ ვიფიქრია. რატო? რა ვიცი, ვიცოდი რომ მოხვიდოდი და აჰა, ხო მოხვედი რა. აი, გთხოვ, გეხვეწე